მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ნახავთ ვიდეოს მაშუქების შესახებ. კონკრეტულად 2013 წლებში გამოშვებულ ავტომანქანაზე, როგორ შეიძლება დააყენოთ 2014 და ზემოთ, ანუ რესტაილინგი მოდელის ფარები. თვითონ ინსტალაციას ამ ეტაპზე არ შევეხები, აქ არის უშუალოდ დაერთებაზე ნათურები, როგორ უნდა დაერთდეს, რა გადაკეთება არის საჭირო, თუ რაღაცები გაუგებარი იქნება, იმიტომ რომ მაინც შედარებით მოკლე პერიოდში არის ეს ყველაფერი. ახსენი, დააკომენტარეთ, შევაცდებით მაქსიმალურად კონკრეტულად გაქცეთ თქვენ კითხვას პასუხი. ასევე, როგორც ხვდებით, ჯერჯერობით ვიდეოები არის უფრო ტექნიკური სახის, იმიტომ რომ მანქანები მომზადების პროცესშია და მიმდინარე ეტაპებს ვიღებთ. თუ რაიმე უფრო კონკრეტულად გაინტერესებს, დაგვიკომენტარეთ, ასევე საინტერესო იქნება, მივიღებთ რჩევებს, რა მიმართულებით წავიდეთ, უფრო რაზე გავამახვილოთ ყურადღება, რომელი თემაც უფრო გაიჟღერებს ხშირად, შესაბამისად გავითვალისწინებთ ამ მომენტებს. მადლობა კიდევ ერთხელ ყურებისთვის, კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ გამოიწეროთ არხი, დაგვალაიქოთ, დაგვიკომენტაროთ, რადგან ეს გვეხმარება არხის განვითარებაში. და სასიამოვნო დროის დარეფას გისულებთ, აბა დროებით და წინგელოდებათ ვიდეო, წავედით. ახლა რამოდენიმე სიტყვა ფარების მონტაჟზე. არ არის სტაილინგი, როგორ გადავაკეთოთ რესტაილინგზე. ნათურების ტიპი იგივეა ყველაფერი, არაფრთულება არ უნდა. ერთ-ერთი განსხვავება არის, რომ არ არის სტაილინგზე ქვემოთ არის ჩატანილი ტუმანიკი თუ პატფარნიკი, რაც არის, მოკლედ აქ ყველაფერი ერთ ფიზიკურ ფარშია, ამიტომ რამოდენიმე კაბელი აქედან, რამოდენიმე არა, ერთი რომელიღაცა იქნება ამოსატანი, ამას ვერ ვნახავთ. მანამდე სამაგრებს რაც შეეხება და ნათურის ტიპებს, ყველაფერი ერთ და იგივეა, არის ცლება. ნუ აქ ჩვენ LED ნათურას ვაყენებთ, თან ამას კარგი ისა აქ, რომ აქ აქვს შესაძლებელი, სადაც ხუფის დაფარებითაც კი ეს ადგილი იმალება შიგნით. გამოყვანილია ეს ქარხნულად, შესაერთებელი არის, ანუ ფარი მთლიანად იხურება ნათურაზე, ცალკე არის შიგნით ეს ქარხნული ბუდია, იმისთვის არის, რომ მთლიანად დაიხუროთ და ანუ გამოყვანილია გარეთ უკვე. ერთადერთი განსხვავება, რაც გვაქვს, არის აი ამ ადგილას, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად ქვემოდან ამოტანილი. მაგის ლაიფჰაკი არის, პრიუსის მოხვევის მაჩვენებლის, რა ქვია ამას, ბუდეები, ეს გამოიყურება და მცირე მოდიფიკაცია უწევს მათ. ანუ აი აქვე დავდეთ თვალსაჩინოებისთვის, გვერდ რა გადაკეთდა, ანუ მარცხნივ არის გადაკეთებული, როგორც ხედავთ ცალიკბილი აქ არის, მომძრალი რა, ანუ მოკლებული აქვს, ასე რომ ვთქვათ, და მეორე კბილი აქვს ცოტა შემცირებული ზომაში. აქვე პატარა ჩასწორება, ყველაფერი მთლად ისე აღარ აღმოჩნდა, როგორც მინდოდა. ეს შტეკერი, რომელიც ფარზე არის გარედან გამოყვანილი, თურმე არის განსხვავებული ბუდე და აქ ვერ მოხერხდა დაერთება, ამიტომ ისევ და ისევ ამაზე უნდა დავაერთოთ პირდაპირ. ეს არის იგივე ბუდე და ამაზე მოახერხებთ პირდაპირ დაერთებას ქარხნული ამ შტეკერით. მერე მოვიფიქრებთ რანაირად გავაკეცოთ, ისე რომ ეს ხუფიც დაიხუროს და შტეკერიც რომ დავსვათ. ესეც დასასრული და შედეგი. მოხმაჩვები, ლედი, დერელი, ესაც ლედია და მერ დარჩება პატფარნიკები თუ ტუმანიკი, რაც ქვია, სანისლე ფარები, მოკლედ დარნებში ჯერ ლედები არ არის, ჯერ არ არის საჭირო, მერე ვნახოთ. ეს არის ნათურა, რომელიც არის შორი მაშუქის, ჰაი ბიმ შორი მაშუქის დალნი, რავი რაც არის. აქ მეყენა ერთი ცალი, რომელიც არის, საიდან არის, მეორე საერთოდ მიყენია. ახლა დავაყენებთ ამას. უნდა შევასრულოთ აქ.
ესე სტეკერი. ესე. აი იგივე პროცედურა მეორე მხარეს. მეორე მხარეს ესე ტექნოლოგიური რაღაცა იყო გამოყენებული, ფარი არ დაზიანებული იყო. უკან გავტესტოთ. აკეთებს აკეთებს გარგია. და ერთი კონექტორი იყო დაზიანებული, ეს არის ახლო მაშუქის. თუმცა გვაქვს ესეთი კონექტორი, ახლა ამას დავშლით, ეს რეალურად ზედა თავი ძრება. ეს წვერების, ამ წვერების გაგდება შესაძლებელია და პირდაპირ იმ წვერებს ამოვაგდებთ აქ. აი აქ აქ გვერდზე ღარი, რომელსაც ესე უნდა გამოწიოთ ეს ადგილი და ეს კონექტორი ესე გამოწურება. ხომ ზათარი, აი ხა ახალ ბუდეს ჩამოაცროთ. ხოჩა კონექტორი აღდგენილია, არის ახალივით. მოგვიძლია გამოვიყენოთ. სანამ ბიჭები წასულები არიან, რაღაცა ბოლტები დაგვაკლდა თუ გვინდა თუ მოკლედ რავი რაც არის. ეს ახალი ბაჩიები მოასწარით. ამდით ახლა შეიძლება ამ დისკებზე. აბა, ცოტა ხანი დავალოდოთ. კარგად დადგა. ანუ ეს არის 0-იანი ოფსეტით. არ არის გამოწეული საერთოდ, ანუ რავი, ჩემი არის ქარხნა წეს ესეთი უნდა მოყვებოდეს. ქარხნა უფრო შეგდებული იყო. მე მომწონს გარეთ გამოსული არ მიყვარს, როცა არის დისკი, მაგრამ არც შიგნით შეგდებული. ეს არის ჩემთვის რავი. ჩემთვის ეს არის მისაღები, როგორც უნდა თავიდან ყოფილიყო. ხო, ახლა ამაზე რა ვთქვი? აი ეს კონექტორი მინდა ნახო დავშალო რაც არის ფარის ახლონათების, ეს 2014-დან განსხვავებული კონექტორი დგას და იქნება და შევეცადო რომ ამაზე გადმოვიყვანო. ეხა დავშლი ამას ნახა. ესაც შედეგი. ანუ კიდე ერთხელ რა ხდება აქ? ანუ ამ ფარზე უკვე დაერთება მიდის ახლონ მაშუქზე, არა უშუალოდ ნატურაზე, არამედ ცალკე არის კაბელი გამოყვანილი გარეთ ფარიდან, ფარის ჰერმეტულობა რო არ დაირღვეს და არის ესეთი კონექტორი ბოლოვდება, რომელზეც მანქანის კონექტორი არ მიდის, იმიტომ რომ სტანდარტული H11 ნატურა რისთვის არის გათვლილი. შევიძინე ესეთი H11-ის ესეთი მამალი კონექტორი და ცადე აქედან თუ წავიდოდა ეს პინი, აქედან გამოვაგდე, ამას ჩავსვი. ну, როგორც ხედავთ, რა გამოვიდა. ქარხნულ კონექტორზე დავსვით. ახლა ფერი მუშაობს.